მე ვარ ნინო ჭყოიძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალური და მეცნიერებათა ფაკულტეტის ბაკალავრი, ჟურნალისტიკისა და მასობრივი კომუნიკაციის მიმართულებით და ამავდროულად მედია ფსიქოლოგიის მაგისტრი ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან. ჩემთვის ევროპულ უნივერსიტეტებში ქართული უნივერსიტეტებისგან განსხვავებით განსაკუთრებით დასაფასებელია ურთიერთობა ლექტორებს და სტუდენტებს შორის, რადგან ქართულ უნივერსიტეტებში თუ სტუდენტი განსაკუთრებულ ყურადღებას არიჩენს ლექტორის მიმართ, ლექტორის მხრიდან არ არის ინტერესი სტუდენტის ინდივიდუალური განვითარებისკენ, მაგრამ ევროპულ უნივერსიტეტებში ხშირ შემთხვევაში ლექტორია ინიციატორი, რომ სტუდენტის პირველ განვითარებაზე იფიქროს და მასთან რა შეიძლება ჭიდრო პროფესიული ურთიერთობა დაამყაროს. ევროპის უნივერსიტეტებში ქართველი სტუდენტების მიღებული განათლება არის გადამწყვეტი და ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენ ვართ განვითარებადი დემოკრატიის ქვეყანა, ჩვენი სამომავლო გეზია ევროკავშირის წევრობა, შესაბამისად ევროკავშირის წევრ ქვეყნებში მიღებული განათლება წყვეტს ჩვენს მომავალს და ჩვენ სამომავლო გეზ უახლოეს წლების განმავლობაში. ევროკავშირის მხრიდან ჩვენთვის გადმოიდგან აბიჯი და მათ შემოგთავაზეს, რომ ჩვენ ვიყოთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა, თუმცა ჩვენი საზოგადოების მხრიდანაც უნდა იდგას მსგავსი ნაბიჯები გადადგმული და ეს ჩემი აზრით სწორედ ქართველი სახალგაზრდების მიერ ევროპულ უნივერსიტეტებში მიღებული განათლების ხარჯზე შეიძლება მოხდეს. მე დაამთავრე ხარაგაულის ნომერ 3 საჯარო სკოლა, ჩაობარე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტის ჟურნალისტიკის მიმართულებაზე. 4 წლის შემდეგ ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩაობარე მედია ფსიქოლოგიის პროგრამაზე, რომელიც იყო ინგლისურენოვანი. ბაკალავრიატის და მაგისტრატურის საფეხურებზე 3 სემესტრის განმავლობაში სხვადასხვა უნივერსიტეტში სწავლობდი, როგორც გაცვლითი სტუდენტი ესტონეთში ტარტუს უნივერსიტეტში, შემდეგ მაგისტრატურის საფეხურზე ვარშავის უნივერსიტეტში და მაგისტრატურის ბოლო საფეხურზე სწავლობდი გერმანიაში ვიედრინას ევროპულ უნივერსიტეტში ერასმუსის პროგრამით. ამჟამად ჩავირიცხე ჰუმბოლდტის უნივერსიტეტში. ეს არის სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა მიმართულების პროგრამა, ეს არის ერთწლიანი კვლევის წენი პროგრამა და ამის შემდეგ გეძლევა მაგისტრის ხარისხი და შესაძლებლობა იმისა, რომ გერმანიაში გააგრძელო დოქტორანტურის კუთხით კვლევა. ჩვენი ქვეყნის მიზანია გახდეს ჩრდილო ატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციის და ევროკავშირის წევრი. ევროკავშირის გზა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის როგორც ქვეყნისთვის და აუცილებლად ის, რაც ჩვენს კონსტიტუციაში წერია, პრაქტიკაშიც უნდა განხორციელდეს, რადგან ევროკავშირი როგორც ორგანიზაცია და საერთაშორისო ორგანიზაცია ჩვენი ქვეყნისთვის გადამწყვეტ როლს ასრულებს. ჩვენ არაერთი პროექტი გვაქვს ევროკავშირის მხრიდან დაფინანსებული, რომელსაც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან დადებითი შედეგები მოუტანია. უამრავმა სტუდენტმა მიიღო შესაძლებლობა, რომ ევროპულ უნივერსიტეტებში განათლება მიიღოს. მათ აქვს სპეციალური დაფინანსება ყოველთვიური, რომელიც მათ შესაძლებლობას აძლევს, რომ ყოველდღიური ხარჯები დაფარონ. მათ არ უწევთ საკუთარი ჯიბიდან არც ერთი თეთრის გადახდა, რაც სწორედ ევროკავშირის პროგრამების დამსახურებაა. მე, როგორც ერთ-ერთმა სტუდენტმა ამ სიკეთეების გამოყენებით 3 სხვადასხვა უნივერსიტეტში ვისწავლე, რაც ჩემთვის ცხოვრებისეულად გადამწყვეტი იყო.